მოგესალმებით ყველას. აი გამოვიყვანე ჩემი ვაჟკაცი. გარეთ გამოვიდა. სულთა ჰაერზე. ოდი ბიჭო. მიდი. მიდი, გამოდე ნახე საზოგადოებას. ოდი. როგორ ჭამს მიწას. მიდი იქით ცოტა. ცოტა მიდი. ჰა, მიდი. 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 აჰა. ჯუნი. მიდი. მიდი ჯუნი. მაგარი ვირი გახდა. მოდი აქა ბიჭო, მოდი. ჰა. მოდი. მოდი. მოდი ჯეჯუნი. ჰა? ა ბიჭო. მოდი აქ, მოდი. მოდი. მოდი აქ, მოდი. მოდი აქ. მოდი ჩემთან. მოდი აქ. მოდი. გამოდი. გამოდი აქეთ, მიდი. მიდი იქით. მიდი. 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 მიდი ბიჭო. ჰეი ჯეჯუნი. რა შევე ბიჭო? ჰა? რა შევე? რა შევე? გადი იქ. მიდი, მიდი. აჰა. მიდი იქით. მიდი იქით. მიდი. ოპ. აქეთ კროხი ყავდა. როხთან არ მოვიდეს. გადი იქით ჯეჯუნი. გადი იქით ჯეჯუნი. ისე იმას ცოტა ხანი იყოს. მოდი აქ. მოდი აქ.
მოდი აქ, მოდი ჯაჯუნი. მოდი. რაო? აჰა. რაო? რაო ბიჭები? ეგე? ეგე? რა ქერები შევა? ხია რა მომითხარო? მიდი? მიდი ახლა? მიდი, შედი. შედი. შედი, შედი. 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 აჰა. აჰა. გადი იქით. გადი, გადი. ეჰეი, შეგათა მომღაროში. აჰა. ისე გადავიღო დამთავრება დავამთავროთ და გამოდი გარში. ზა. კარგი მეგობრებო, დაგებშირებით. გამოუშვებ ამას გარში.